Экономикури შესაძლებლობების თანაბარი ხელმისაწვდომობა დევნილებისთვის. Ეს არის საგრანტო პროგრამა, რომელიც იძულებით გადაადგილებულ პირთა სოციალურ-ეკონომიკურ ინტეგრაციას უნდა უზრუნველყოფდეს. Დევნილთა სამინისტროს ინიციატივის შესახებ უფრო მეტი ჩვენი სიუჟეტიდან გავიგოთ. Გამოჩნდა იდეა, რომ გაგვეკეთებია მებოცრეობის ფერმა. Სამინისტროში, ტოლთა სამინისტროში გავიგეთ, რომ ასეთი პროექტი არსებობს. Განცხადება და შევავსეთ, გავიმარჯვეთ და დაგვაფინანსეს 2500 ლარი. Абхазетидан изолебит гада адгилебули цираджугали укой рамдени метуя боцребис мошенебит адакабебули. Манлтолулта да гансахлебис саминистрос проекти царгеблуба рамдени метуис цинда ицхо. Да ахла укой самузда торметти схвадес хаджишис куртгали хавс. Ეს არის თეთრი გოლიათი, კოლუმბიელი ასე ეწოდება და ჯუჯაბაჭიები დეკორატიული. Ძალიან მოთხოვნადია დღესდღეობით. Რა თქმა უნდა, ვაპირებთ გაფართოვებას. Созар Субари Кутаиши мцхоуреб девнил оджахсац эстумра, ромелиц амаве программит царгеблобс. Эли Соломияни ам сакутар сахлши мцире сацхоби да хорц продуктебис сацар могахсна садац рамденими адамияни хаус дасакмебули. Дгэсуа министри им девнил эпсат чехта ромлебиц мцире бизнесис гансавитаревлад грантс уахлоэс момовалши миигэбэн. Вагетеб амзадебт мегрул кочмац, вагетебт мегрул копатебс. Макав за сакме були орі адам'яні, він сміхет монацілі оба, амгранті сміхе баші. Гадіс, керцо, заказебі маку промєта. Министр Искмит программы спарглевши сакартуолос масштабит 475 девнили да финанста. Имеретис самхарео администрациеши амбобен ром сгавсим цире грантебит регионшим цхоребит девнилебис да финансеба арсебул социалур понска умджобесепс. $70,000 гранты არის გაცემული იმერეთში, гранты არის ერთ ოჯახზე, ერთი гранტის მოცულობა არის 2500-დან 5000 ლარამდე და ეს საკმარისი არის იმისთვის, რომ პატარა დასაწყისი ბიზნეს, პატარა ბიძგი მიეცეს. სხვადასხვა პატარა ტიპის წარმოებები განვითარდა. Ნახეთ მეფუტკრეობის წარმოება, ნახეთ ესე ვთქვათ, სადაც ბოცვერების გამრავლება ხდება. Ასეთი ძალიან ბევრი პროექტი განხორციელდა კიდე იმერეთის მასშტაბით და აღნიშნული პროექტი კიდევ ხორციელდება, გრძელდება, შემდეგ წელში როგორც ინფორმაცია გვაქვს, უფრო მეტი დახმარება გამოიყოფა მათ დასახმარებლად. Პროექტი, რომელსაც ლტოლვილთა და განსახლების სამინისტრო ახორციელებს ევროკავშირის მიერ არის დაფინანსებული და მისი ბიუჯეტი $810,000 შეადგენს.